თბილისის მთავარი სამართლოს დეტექტივების სამართლოს თანამშრომლებმა წარსულში სხვადასხვა ძიმე დანაშაულისთვის ნასამართლები პირი ცეცხასოლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ფაქტზე დააკავეს. დაკავებულს პირადი ჩხრეკისას მაკაროვის სისტემის ცეცხასოლი იარაღი ერთი მჭიდი და რვა საბრძოლო ვაზნით ამოიღეს. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კი მისი კუთვნილი ავტომანქანიდან ცეცხასოლი იარაღის ზაუერი სამი მჭიდი და 42 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. ბრალდებულმა დაკავებისას პოლიციელებს ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწია და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. გამოძიება ცეცხასოლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა გადაზიდის და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის მესამე და 253 მუხლის პირველი ნაწილით.